მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. თქვენი ჩანაფიქრი, რასაც ახლა ინატრებდით, მისი ასრულების პერსპექტივა. ნახოთება. მისი ასრულების პერსპექტივა როგორია თქვენთვის? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, რატომ უნდა გამოგრჩეთ? აბა ნახოთ, როგორ გხედავთ ახლა? ახლა როგორ გხედავთ? ახლა გხედავთ სიყვარულში. სიყვარულში თქვენკენ მოაბიჯებს მამაკაცი შეყვარებული. ყავხართ აი ესეთ მხედველობის არეში, გაკვირდებათ და სხვას ვერავის ვერ ხედავს თქვენს გარდა. ერთგული, მიზანდასახული, მართლაც უფთა გრძნობებით. თქვენკენ მოდის, თქვენკენ. შემდეგ აი ნახეთ, მისთვის ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც ოჯახის შექმნის წინა პერიოდი. მართლაც გულში ყავხართ ამ პიროვნებას, აქვს ექნება თუ უკვე ქონდა თქვენთან სერიოზული საუბარი. ეს არის, იცით, როგორი ურთიერთობა, როცა რომელიღაცა მხარე გვაყოფილი იქნება ფინანსურადაც, რაღაც ფინანსური სარგებელიც იქნება ამ ურთიერთობაში. შეიძლება უძრავი ქონება, შეიძლება რაღაც ფინანსური სარგებელი, რაღაცა მემკვიდრეობა, შეიძლება ოჯახის შექმნასთან ერთად მიიღოთ რაღაც მემკვიდრეობა, რაღაც სერიოზულ რაღაც თანხაზია და ქონებაზია საუბარი. ნახოთ თქვენი ბედნიერება. თქვენი ბედნიერება როგორ მოდის თქვენი ბედნიერება? იცით რა არის, რატომ ფიქრობთ თქვენ წარსულზე? რაღაცა ის წარსული ქონდათ თქვენ, ცოტა ისეთი მძიმე, რაღაც ისეთი სევდიანი, რაც გაფიქრებთ ხოლმე. ჩემო კარგო, ასეთი ბედნიერება გელოდებათ და გამოდით ახლა ამ წარსულიდან. იმიტომ რომ თქვენ როგორც ეტყობათ ჩვევად გადაგცევიათ წარსულზე, აი ამ ნეგატიურ მოვლენებზე ფიქრი. დაანებით თავი. ნახეთ, ისევ ამოვიდა აქ შეყვარებული მამაკაცი, რომელიც თქვენს გარდა ვერავის ვერ ხედავს. და საკურთხეველი, თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ გელოდებათ დაოჯახება ყველა ვარიანტში. საკურთხეველი. ნახოთ აბა რამდენად წალხეშა დინებები, აი მოშორნე ადამიანების გუნდი თუ არის თქვენს ირგვლივ, გუნდი თუ არა და თითო როლ ადამიანი თუ არის, აბა მოშორნე ადამიანები. ნახოთ, მოშორნე ადამიანები ჩანან, რომლებიც ასევე შეშურდებათ თქვენი და ასევე მოუნდებათ მათაც ოჯახის შექმნა და ისეთი კარგი პარტნიორის ყოლა, როგორიც თქვენ გეყოლებათ. განსაკუთრებით ერთი პიროვნება, რომელსაც ყავს საყვარელი მამაკაცი და ვერაფერს ვერ მიაღწია მამაკაცთან და ნამდვილად შურს, აი თქვენი ნამდვილად შურს და ამიტომ გირჩევთ რომ ამ პიროვნებასთან, ეს არის ქალბატონი, ამ პიროვნებასთან გაწყვიტოთ ურთიერთობა, ან თქვენს ბედნიერებაზე საერთოდ ნაკლები ილაპარაკოთ. როგორ ზეგავლენას ახდენს ეს პიროვნება? როგორ ზეგავლენას ახდენს ეს პიროვნება თქვენს მომავალზე, თქვენს მომავალზე, თქვენს ბედნიერებაზე? იცით რა, ტელეპათიურად გიგზავნით რაღაც ისეთ უარყოფით ნეგატიურ ენერგიებს, რომელიც შესაძლოა რომ შეაფერხოს ეს ბედნიერება. იცით, ფიქრობს, როგორ გაგიფუჭოთ საქმე. ფიქრობს, თქვენ წარმოიდგინეთ, ფიქრობს. აბა რაზეა წამსვლელი ეს ადამიანი? არა, ბევრს არც არაფერს არიზავს, იმიტომ რომ მისი ენერგია, ეს ბოროტია, შურიანი ენერგია დასუსტდება, იმდენად ძლიერია თქვენი ბედნიერება. ესე იგი, აქ ჭარბობს მონეტები, აქ ჭარბობს ფინანსური სიძლიერე, აგრეთვე რაღაცა სიკეთეები, მატერიალური სიკეთე. და ნახოთ, და ღვთისმადლი, ნახეთ. ღვთისმადლი. შემდეგ აი ნახეთ, როგორი ბედნიერება გელოდებათ. მთავარანგელოზის თანადგომა, მთავარანგელოზის მფარველობის ქვეშ იმყოფებით.
ურთიერთობა, რომელიც ბედნიერებისკენ ვითარდება, ბედნიერებისკენ. Ისიც მე ვერ გეტყვით, რომ ეს დღეს და ხვალ მოხდება ეს თქვენი შეუღლება თუ ერთ კვირაში თუ ორ კვირაში, მაგრამ ეს ურთიერთობა გაგრძელდება რაღაცა პერიოდი და იქნება, როგორ იცით, ტრანსფორმაციას რომ განიცდის, გესმით, რაღაცა განვითარებადი, განვითარებადი, მაგრამ თავი ის არის, რომ ეს უძლებს ეს ურთიერთობა ყველაფერს. აბა ვნახოთ. პიროვნება, რომელიც დაინტერესებულია თქვენით. აი ნახეთ, შეყვარებულები, პიროვნება, რომელიც დაინტერესებულია თქვენით და სხვათაშორის დიდი ხანია თქვენით დაინტერესებულია. დიდი ხანია. თქვენ გაგვერდებათ ეს პიროვნება და საბოლოოდ, აბა ვნახოთ პერსპექტივა ახლა თქვენი, თქვენი ურთიერთობის, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ეს რასთან დაკავშირებით ამოვიდა? რასთან დაკავშირებით ამოვიდა? მესამე პირი, მესამე პირი ერთვება ამ ურთიერთობაში ძალიან ისე უარყოფითად, მაგრამ ისიც ვერაფერს ვერ იცავს, ვერაფერს ვერ გახდება. აქ ჩანხართ თქვენ ქალბატონი, ვინც ელოდება შვილს, ესე იგი თქვენი ოცნება, თქვენი ოცნება, მე მგონი მივედით აქამდე, თქვენი ოცნება არის ოჯახი და შვილი, რასაც ახლა ინატრებდით. ეს არის თქვენი შვილი და გვერდზე მეუღლე, კარგი მეუღლე, იცით, როგორც აი აქ ჩანს. აი აქ თქვენ გაქვთ რაღაც ისეთი სიტუაცია, გექნებათ, როგორ მოიქცეთ რაღაც სიტუაციაში. ესე იგი, ძალიან ნუ გააჭიანურებთ ერთად ყოფნას, ერთად სიარულს, ძალიან ნუ გააჭიანურებთ, იმიტომ რომ რაღაცა პრობლემები არ გაჩნდეს გზაზე. ეხლა მე მაინტერესებს, მე მაინტერესებს, როგორ მოსწონს ტაროს ეს ურთიერთობა. როგორ მოსწონს ტაროს ეს ურთიერთობა, ნახოთ აბა. როგორ მოსწონს ეს ურთიერთობა, არის, როგორი იცით, აი მსუბუქი, არ დაძაბავთ ერთმანეთს, ორივეს კარგი ხასიათი გაქვთ და კარგად უგებთ ერთმანეთს. პიროვნება, რომელიც აი თქვენს მაგიურად მოქმედებს თქვენზე, მაგიურად. აბა ვნახოთ. და ცოტა არ იყოს, არ აქტიურობს, არ ჩქარობს, იცით, ოჯახის შექმნას, რატომ? არ იჩქარებს უბრალოდ. შეიძლება ეხლაც ხდება ეს სიტუაცია, ან უნდა მოხდეს. აბა ვნახოთ, არ ჩქარობს ეს პიროვნება ამ დაოჯახებაზე, არ ფიქრობს მაინც და მაინც, მისთვის არ არის პრიორიტეტული ამ ეტაპზე. აი ნახეთ, ორივე ჩანხართ, ორივეს გინდათ ერთმანეთი. თითქოს რაღაცნაირად მოსწონს, აი ასე რაღაც ოჯახის შექმნის წინა პერიოდში ყოფნა, აი ასეთნაირად შეყვარებულობის პერიოდი მოსწონს ამ ადამიანს, ხიბლავს. და ვნახოთ. ვნახოთ სამი კარტი, რასაც ახლა თქვენ ინატრებდით, მისი ასრულების პერსპექტივა. ავიღოთ ეს და ვუპასუხოთ საბოლოოდ. ანუ განვითარების მოვლენები, მოვლენების განვითარება გიჩვენათ ტარომ და ეხლა უშუალოდ უნდა ვუპასუხოთ თქვენს აი ამ მდგომარეობას, რასაც ეხლა ინატრებდით, მისი ასრულების პერსპექტივა. მისი ასრულების პერსპექტივა. 1 2 და 3 სამართლიანობა. რა სითხოვს ახლა ეს სამართლიანობა? ნახეთ, აქ ამოვიდა ისევ შეყვარებული მამაკაცი და იცით როგორ, აი დიდი ხანი რო ელოდება. ეს მამაკაცი თქვენ როგორ შეთხობა გითვალთვალებდათ, გიყურებდათ, გათვალიერებდათ, აკვირდებოდა თქვენ ცხოვრებას, აკვირდებოდა თქვენს საქციელს, გაკვირდებოდათ და აი ნახეთ, ამოვიდა სამართლიანობის არკანი. მოდით ვნახოთ, აქ არის რაღაც დაფარული ინფორმაცია, ხო? დაფარულია ინფორმაცია და რას
რა ინფორმაცია აქ დამალული? ნახოთ. აქ ამოვიდა მაგი და ამოვიდა, ნუ უნიკალური ინფორმაცია ამოვიდა. ეს არის პირდაპირი პასუხი თქვენზე, რასაც ეხლა ინატრებდით მისი ასრულების პერსპექტივა. აი შემოკარგო, მისი ასრულების პერსპექტივა. ეს არის თქვენი პასუხი. აი ეს არის თქვენი პასუხი და ეს არის პროგრამა. არკანებისგან თითოული არკანი შეიცავს რაღაც უნიკალურ ინფორმაციას და შედგა ეს პროგრამა თქვენთვის, რასაც ეხლა ინატრებდით. მე მგონი ხედავთ, რომ ძალიან პოზიტიური ინფორმაცია, აი აქ მაინც აშკარად ჩანს თქვენი ოცნების ასრულება და ზეიმის სურათია, ხო? ზეიმის რაღაც ისეთი შეგრძნება ეუფლება ადამიანს. აქაც გაძლიერებული ჩანხართ. გაძლიერებული ადამიანი, რომელიც აკონტროლებს სიტუაციას, აი ესეთი ინფორმაცია მოდის. შეინახეთ ეს ორი არკანი, დასკრინეთ, შეინახეთ მობილურში და იცოდეთ მარტო თქვენ, არავის არ აჩვენოთ. ბედნიერებას უნდა მალვა, ბედნიერებას უნდა შენახვა და ეს არის ღვთის მადლი, რომელზედაც უნდა ცოტა ილაპარაკოთ, ცოტა. და ყველას არ უნდა გაუმხილოთ, იმიტომ რომ ეს არის თქვენი, გესმით, თქვენია, თქვენი საკუთრება. აი ესეთი იყო ჩვენი საჯარო გაშლა, ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რასაც ახლა ისურვებდით, ინატრებდით, მისი ასრულების პერსპექტივა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ შვენიერ ინფორმაციის, შვენიერ ინფორმაციის სანაცვლოდ და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ და დააწკაპეთ მოწონებაზე. ვისაც პერსონალურად აროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 577343. არა, 599577343. დამირეკეთ და ამი მესიჯეთ და ვთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე ინდივიდუალურად თქვენ იქნებით, აი ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს და იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ამ გესმით, თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ტაროდან როდის, როგორ, ანაირად მოიქცეთ, რომელ სიტუაციაში, როგორ მოიქცეთ, პიროვნება გაუშვათ თუ დატოვოთ, შექმნათ თუ არა ოჯახი და არ შექმნათ თუ არა ოჯახი, დატოვოთ თუ არა ესა თუ ის სამსახური და ეძებოთ სხვა. აი ასეთ ნიუანსებზე გვცემს პასუხს ტარო. სინამდვილეში ეს არის პასუხები, უკვე ჩვენშია ეს პასუხები, ჩვენს ქვეცნობიერში, უბრალოდ ჩვენ ვერ ვხსნობთ მათ და ტაროს დახმარებით ჩვენ ვიგებთ სიმართლეს. აი ესე გვეხმარება ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.